7 საათს მე ახავდი ვარ. დილის 7 საათი. თოვლი არის დიდი პერიოდზე. 30 სანტიმეტრია ვარ. ნილები სულ თავისუფლად გადავალთო, სულ თავისუფლად. წუხელ დაკეტეს. წუხელ დაკეტეს 10 საათზე გზა. როცა თავისუფალი ყო გზა და გადავდოდი მანქანებ ჩოლებრივად. აი დგავართ იმის მიმრე სულეთ ვარ. ის ეს დაკეტეს რა სამბობ. რა იმიზეს და ბრძანება მოიდაო და დაიკეტა. იგი გავს იო. აგა გახედე გზას, შენიერი გზა, არც საზვავი, არც ის. 33 ჩოლებრივად გადავა მანქანებ წავლე ნივები და მიყვენ და ცეპილი მანქანები და გადავლე ჩოლებრივად. დახიან ორი გრეიდერი წმინდავსო იქიდანო, მაგრამ ამდენი ხანს გოუწმინდალი რა არის არ ვიცი. გავიდა ერთი ნახევარი საათია ტექნიკა და რახანში გაიწმინდებოდ, ალბათ 1 საათ ნახევარში 2 საათში მაქსიმუმი უნდა გაიწმინდოს, გაიხსნას გზა. ეს დაკეტა მეტეო სადგურმა და მეტეო სადგურის ბზანებით მოვიდა ეხლა ბზანება, რომ შევიდე და ვიმუშაოთ და. ის საფუძველზე დაკეტა. ქარი იყო, ძლიერი ქარი იყო და თოვა იყო 30 სანტიმეტრია ჯვარზე, გუდაურში და ბიდარაზე მოსული და ქარი ჩადგა ეხლა და შეიძლება რომ შევიდეს ტექნიკა და იმუშაოს. გადავლენ მანქანები. კი კაცო, გადავლენა პარასიზმია, რაი არის გარცე რა არის. ეგ გზა დაფიქსირე და დაიგე, მაგრამ როგორია, ეგ?